არასამთავრობო ორგანიზაციების სამართლიანი არჩევნებისა და დემოკრატიის საერთაშორისო საზოგადოება. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველო და საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია ერთობლივ ვებ პორტალს ქმნიან, სადაც წინასაარჩევნო პერიოდში გამოვლენილი ყველა დარღვევა და ინციდენტი იქნება ასახული. ვებ პორტალზე განთავსდება როგორც თბილისში, ასევე რეგიონებში მომხდარი ფაქტები. ახალი ვებ პორტალის პრეზენტაცია დღეს დაიმართა. ამ პორტალის მიზანი არის ის, რომ ნებისმიერ დაინტერესებულ მხარეს, ეს იქნება ჟურნალისტები, მოქალაქეები, უცხოელი სადამკვირვებლო ორგანიზაციები თუ რიგითი მოქალაქეები, ძალიან სწრაფად, ოპერატიულად და ძალიან მარტივად მივაწოდოთ ინფორმაცია წინასაარჩევნო პერიოდში, არჩევნების დღეს და მის შემდგომ პერიოდში სადამკვირვებლო ორგანიზაციების მიერ გამოვლენილი დარღვევების თაობაზე, ასევე ამ დარღვევების გავრცელების არეალისა და მასშტაბის თაობაზე.